Mogę sam nawet, mego robocie my zahaliemy, fly hope i trochę się mógł to zept. Restoran tu sonis meure epizod, trochę i se udaj se tam aż od Georgi stane tat, nie salme? Gamor dziuba! Ej, na pozytę uri, se ko się musla. Mogę z mego robocie sary z czuanym, się mógł chytet, kiedy na czwale restoran i ta rawic jecha, rogoc i na wideo się, waj se, i se, waga zaj lept. Da, gulit me gobel bak ise chamme na gatsa na khet ak kai mia u khet mia u kripa ka u bas bas ras pukhna u bas khet tai bu kind vra kim ri la ti chams na khi nu ert tot qola feri karga mindis ra modi na khot aba giushas restorani kartli na khot aba ert rogori is ari kartlshi va dagimatebia magidebi azieli sini qaraus sosis ye shuashi bicho qolgado hot dogi და ხეთი მენ რაგემლი რაღაცებს აკეთებენ. მეორე ის დაიტრიე ჩეფიე. არ გეყოფა ერთი ძალი. დავით. დავით რა უცილებს. დაიტრიე უაჯვალე უაჯვალე ნახეთ ასე მენ ბიზნესმენი ვარ რა შეხედეთ იმენ რა კაცი გაუჩიტეტო. მენ რო შეხედოთ იმენ ზედეთყობა რო ფულიანი როჟა არის ჩემი კაცი ხუაზე ხეთ ჩემ პერსონაჟი რა. აკრეებსდნენ თო. ну опа пули мой хода 56 давай сестом магидები მოხუდოთ რაღაცა რამე რუმე ჩვენს რესტორანში დავითნოთ მაგიდები რაღაცა რამე რუმე რუმე რამე აქსადარი მაგიდები გუნდა 4 კაციანი მაგიდებიც გვეყოფა რა ჩემი აზრით აუ რა ულამაზო მაგიდებია ყველაზე იაფი რომელი ღირს და ესა ეს ერთი ძალი და სკამები ერთ ფერში რომ გამოვიდეს ყველაზე იაფიანი გვინდა რა კაროჩი აუ რა საკავს ჩემი 10 ღირს ჩემს ვერ მოწებინე ჩემს მუშაობას ეძეთი 2 3 4 4 გვაქვს ესეც ესე ნუ პატარა ეს რა არის ბიჭო ხო არ გატავ დასაჯდომია ორ კაციანი მაგედები გვინდა ჩვენ კიდე რო ესეც ამ ფრად დავითილოთ ერთი ცალი და დავითილოთ ორი ცალი ესეთი სკამი მაგრამ მე არ გვეყოფა მისთვის ამიტომ რა ესეთი დავითრიოთ რა ორ კაციანი ყველაზე ხერხს და ესეთი და всё ეგ არის მონი საკმარისია ეხა დავალაგოთ იმიტომ რომ ცოტა მეტი კლიენტი რაღაც რამ აუ უნდა გავადიდოთ ბიჭო ხო არ გადავ გასადიდებელი გქოს მაგრამ რა ვიჯერჯერობით კონი გვეყოფასავით აკ დავდგათ ასევე გვინდა ჩვენ მაგიდა და გვინდა სკამი. ხო არ გადავფ. ეს რა ნაირ სკამია? ეს რა არის ბიჭო? უი მე შემეშალატო. აუ რა მაგარი ვარ და მოამით ჩემი. ეს გავაკროთ ერთი წუთი დიდი ბოტიშით. მაგიდა და სკამი ერთმანეთ ჩამერია სასტო ბოტიშით. ესეთ ოპა, ნახეთ რა. ბიჭებს და შემოიხედე რა. 15 კოინი. ხო მოალე ხო მომა მეც მაგიდებს და მე ცოტა ხა ხელფას ბებს გადავუხდი ყვე რა მაგრამ ფული აღარ მაქვს მეტრო გადავუხადოთო ლოგდი შესესრე საჭმელები შეგვიძლია გავავითნო და ეს დავითრიოთ უკვე ფინიშ ოპა ნახეთ უკვე პად ტაი შეუძლია უკვე რომ დამზადოთ ჩვენს აზერ ჩვენს იმენ აზიური გამოხედვა აქვს დაბულით რა სიკრიჭები ბიჭო ფოტოს კი არ გიღებ მაგარი ბურგერები და ნახეთ სასტავ რეებს ჭამენ რა მაგიტო აქვთ მე ესეთი პრობლემები და მსასაკვებს როვანენ გადასულები ნახეთ აკაც სულ მსასაკვები ეგანავენ მეტყვის რომ სუპი მინდა რაღაც ამუღამებ გიუშ სულ მსასაკვებს არიან და ჩემი აზრით ხო ძალიან ტეხავს ბიჭო აი, აქ შეგიძლია გარეთ გამოხვიდე და აბრაზე წერია შენი რესტორანი. ვიცი. რეიტინგი 2.9, ნუ არა, ისეთი არაფერი არა. მე წინაზე სულ ბოლომდე მქონდა მგონი შევსებული. ეს არ ანდრე. ეს არის ჩვენი შემოიხედე გენატასა ვალე რა, ხოაზე ხერცას და. ნავი. მგონი კაი გამოვა რა, აი ნახოთ ეხლა რას იმუშავებენ და რაღაც რა მე რუმე. და მოდი ეს ვიდეო აკეთოთ მეგობრებო, ისევ 100 ლაიქს ეს ვიდეოს რა. და შემდეგ ეპიზოდის მალე გამოვა. ეს არის ჩვენი რესტორანი, აქ მე გავარემონტებთ რაღაც რაღაცებს ჩავუმატებთ. მაგრამ ბიჭო, აი ბიზნესით ცოტა ესეთი ფული ვერ შემოდის, როგორც უნდა შემოდიოდეს რა ჯერჯერობით ჩემთან. მოსახოდია. აბა ნახოთ ქართლში რა ხდება. ცოტა დიდი ხნის სამგზავრია მეგობრებო ქართლი რა. ცოტა შორს არის აქ და ყველაზე ხართ.
ნახოთ აქ რა ხდება. აუ ამას რა ცუდა დააქვს აქ დაწყობილი. ხო რა და 22 და დაიმონდებსაც ხო და უკვე შენს აღულ. Просто бичу ანუ მუშაობის თემაც არის ხა ვერ იმუშავო. კი, კი, დაიმონდებსაც ხო და უბრალოდ ხა შევედი აი შენი არ იყოს საჭმელებში და გავიჭედე აქ რაღაც აზრულ საჭმელებში. ხო, უნდა იჩიო. მოვიდე არ ვიცი. ნუ უნდა დააჭირო, უნდა სამი ცალი უნდა ირჩიო, ა? ჯაკ ფულის აღებაზე შენზე რო არის გადაწყვეტილი, ეგ ცუდია ძალიან. Просто ეხა ჩვენ გვინდა სასტავრო გავადიდოთ ადგილი, მაგრამ ჩემი აზრით უკეთეს იქნება თუ ავაჩქარებთ ამათ და უფრო მაგრები იქნებიან. მაგრამ აი გადასახადი $12 ყოველ ორ წამში. ნუ ეგ ძალიან ცუდია, მეგობრებო, ამერიკული ჩეფი, ნუ ესეც მოსახოდია და ფული კლირდება ეხა მეგობრებო ძალიან თან, იმიტომ რომ არაფერი არ გვაქვს ამ შემთხვევაში. ეხა რო ცოტა დეკორაციებს და რაღაცებს მივხედოთ, არ გვაწყობს, იმიტომ რომ აქ ესენი უნდა გავარდ განვავითაროთ ლეველები. და ნახოთ აი ეგ ნახეთ იმ. აი ეს რატომ გონია ის, რა ქვია? აი ეს მგონია რაღაც კარტოფილი ფრი, როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნე. კარტოფილი ფრი მგონია, არ და ფრი არ არის, ონიონ რინგს რაღაც სხვა არის. რაღაც დამიწუნე რატი და რა დამიწუნია, ბა? ეხლავე და ის მაგალ მეგობრებო, ჩვენ ახლა უნდა ვეწვიოთ რესტორან ქართლს, მოვედით ტატალ ვიმენა ნახე რა იყოდება საკარ საჭმელები რაღაც. ბიჭო, აუ დაგიხვეწია, მაგრამ რა არ მომეწონა, ძა ეს სკამები არ მომეწონა რა, დამოღამე აი სკამები რა. დაკვირდი? მაგას ხა მიუდგავს სხვა სკამებს და უფრო ლამაზია. ხო, ანუ აკეთა ცოტა აკეთა მხარეს დაგედგა უფრო ლამაზი იქნება და ვაი იმი ჩემს სკამ უნდა შევიდე. ცოტა აკეთა. ამის შენ მოვინახულოთ. მე დი ჩემთან ვარ ერთი რა ხდებოდო. ხო არ გადავობ, ხო არ გადავობ, ოპა, მოხოდეს ბიჭო ფულები. ნახე, აბა ჩემთან როგორია. მოგწონს? როგორც გაფორმებით და რა. მოდი, ცოტა შორია. ნუ ცოტა შორია, გეუბნები ქართლიდან გენაცვალემდე. ნახე რა რასაც დავია. ანუია, კარგია. ბიჭო, ხო იყოდება ნენელა რა. აუ ეს გამომწერები შემოდიან, გვიჯოინებენ რა. ჰა? ზარეულები საიდან ჩამოიყვან? ბიჭო, ანუ ბილეთი აუღე რა აზიიდან ხოაზე ხარ ეს და ის არის ეგეთი ბონდია. თან აზიელი არის ხოაზე ხარ ეს ჩიფი. დავა რა ფული უნდა აიღო? აუღე, აუღე, უკნახეთ რა ფულს ხოდოს ასტავ. აუ ეს ეგია, როგორც გუდვილია ჩვენთან ალბათ ეგრია. არეკა ბაზარია რა. აი ყველაფერი არა, როგორც კარფურია რა, უფრო დაბალი ფასები და იაფია მამით რა, მაგრამ მგონია რომ ჩინეთიდან შემოტანილი ისინია ხოლმე. ბიჭო, ამ ორ სკამს არავინ რო არ იყენებს მაღაზია უხადავ, მაგრამ მგონი ეს სკამი არის. მოდი ჩემთან ერთ წუთი. ბიჭო, ეს მითხარი სკამი არის? ია. მოდი აბა აქ ჩემთან. მგონი სკამი ჩავს. შეიძლება მის პროდუქტებიც იყიდა. ვიცი, მაგრამ ჩემთან მოდი ერთი წუთი. მოდი ერთი. ამას შეხედე თუ ძმა ხარ, აი ამას. ეს სკამია? ეს არის პატარა მაგიდა. არა, მაგიდა არის. კაცი შული აიჯდება, ბიჭო, და რა ვიცი აბა. არა, ეს პატარა მაგიდა, მე როგორც მიდგას ეგეთია წითელი სკამებთან მიდგას. ნახეთ რა, აი მინა ეს სულ როგორი ღიმის, შეხედე, აი აი აი, შეკინე წოლი, აი აი. შემოგევლე მაგიღიმულში შემოგევლე. ნახე, ყველა იმას როჭობს, მაგრამ აი ამასაც მაგრა ითხოვნა, აი ამ პად თაის თუ რაღაცა ძალიან მაგარია. და აი წავედით ნახე კოინებში გადავიდეთ მეგობრებო, იმიტომ რომ გვჭირდება ახლა ჩვენი ისა რა ქვია. მეტუდი, ანუ საჭმელები უნდა გავხსნათ. და кайჯურები ღირს ესე მე დაგვითხავე. იაპონური რაღაც დავითრია ხოაზე ხარ რა. სასტა ვიღაცა ნუკზოროს და ერთმა დაგვიჯოინა. ვინ ერთი წუთი მაგის ის უნდა უნდა ხო? რესტორანი ხო არ გადაო. ძალიან მაგრამ თაკ ყოლაფენა. შეხედე ჩემი გურა ძალიან მაგარია. სასტავ დაწერეთ ამ ერთი როგორ მოგწონს ამის ისა. ძალიან მაგრა აქვს თო ხო არ ხატავ. ამას შეხედე. ხო არ ხატავ, ნუ ძალიან ლამაზია, რას ფიქრობ ე? კი, კი, ძალიან. ძალიან კრეატიულია ბიჭო. ძალიან მაგარი გამომწერი ყავს რა. საღოლ, საღოლ. პლუს 1 ძმა 10-დანაც დაუწერდი მე. დაწერეთ აბა კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ, როგორ როგორი რესტორანი აქვს. მართლა მაგარია. და ნგვია ინტერნეიშნალ ჰაუს, საღოლ, საღოლ. მაგარია მართლაც. ჩავხედოთ ამ ერთი ჩვენს რესტორანში რა ხდება. ნუ აკრაგაცებს კიდე ჩავომატებთ ახლა ჩვენს რესტორანში.
რა მომენტ რა არის ჩასამატებული? Ну, ჯერჯერობით გვჭირდება აქტიურობა, მეტი აქტიურობა და დალშე ყველაფერი 17000 აქვს იმას ფული ბიჭო, იმ ლუქსურ 26. აუ, გამაგრიშოთ ჩემს. აუ, აქ მანქანა რო იჭიტება თუ ეს რა პონტია, ეს აჯიპია. რა ვიცი, მეგობრებო, ხო ფიქრობ მე აქ რა დავამატო, იმიტომ რომ აქ გიდების დამატებას რა ვიყიდოთ, აქ ცოტა ძვირები ღირს მომენტ, მაგრამ აი ამფრად დავითრევდი აი ამას რა. ფართი უნდა გავზარდო ჯერ მე. მოდი მოდი ჯერჯერობით მეგობრებო ფართი გავზარდოთ. ფართის გასაზრდელად რა უნდა ვქნათ? ვარ გადავფ. აპგრეიდ. So 500 მოვხოდავ ძალიან მალე. Ну, მოკლედ ესენი მალე უნდა დაჩალიჩიტნენ. და ეგ არის და ეგ. Ну, მეგობრებო შეიძლება ცოტა რაღაცებზე ცოტა მოვხოდო კიდე ჩვენი რესტორანი. 500-ზე ავიდე და მე გავაგრძელო, მე კიდევ გადაღება ეს რო ვთქო, რას ასთავ. ანუ 500-ზე უკვე გადიდებულზე და რაღაც მე რაღაცებს შეიძლება შევცვალოს ვიდეოს გადაღების გარეთ, ვიდეოს გარეთ ესე რო ვთქვა და რავი. მოკლედ დღევანდელი ეპიზოდში ნუ რამე ისეთი უნდა ერთი წუთი დღეს დავითრიოთ, მოკლედ რამე აი კრეატიული ხო ასე ხართ რა, უბრალოდ აი ლამაზი რო გავხადოთ. აი ეს როგორც იცით, აი ეს ფრი ვაიფაი არის ამ ხშირი რესტორნებში. აი ეს ოუპენიც მინდა რომ დავკიდოთ უბრალოდ აი ამ ფრად, ძალიან ლამაზია. ნახატი შეიძლება მართლა იქ ძალიან მაგარია და აი ლავ ფუდი ცოტა იყოს უაზრობა და კიდევ დავითრევდი აი ამას აი ამ ფრად. წავით მოდი ხა ეს ყველაფერი ჩვენ დავკიდოთ და მოგემატება რეიტინგი ესე რომ ვთქვა რა. და მოემატება რეიტინგი ჩვენს რესტორანს, აი ჩვენი რესტორანის რეიტინგი, დიზაინი და 3.4 აქვს ჯერჯერობით და ნახოთ აბა რამდენი გაუჩნდება. Wi-Fi დაუდგათ, აგერ აქ open დავაწეროთ, აი აქ დავაკეთოთ, აი აქ open და ნახატი გავაკეთოთ, აი აი აქ და მხარეს და საათი გავაკეთოთ შემოსასვლელში. რას ფიქრობთ ასე? კონი კაი იდეა. აი ესე შემოსასვლელში. რა ვიცი, კრეატიული, ну, დიზაინი, კრეატიულობა სას გადავაკეთე. დიზაინი მგონი უნდა მომატებოდა დიზაინს 3.7-ზე ავიდა. მოკლედ, რა ვიცი, დღევანდელი ეპიზოდი ძალიან კაი იყო ჩემი აზრით, რა ვიცი, რაღაცები განვახორციელეთ, ასე თუ ისე უნდა ფული დავითრიეთ და რა ვიცი, უკვე ოდესაც გავხსნი 500, ну, ოდესაც გავადიდებ უკვე დაგიბრუნდებით და შემოგთავაზებთ ამ ყველაფერს შემდეგ ეპიზოდში. მოკლედ, მეგობრებო, დღესთვის სულ ეს იყო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.